24 საათია 11 მე შეხდე ტყიბულში მიწის ზედაპირიდან 300 მეტრის სიღრმეში ხელფასის დაკლება საპროტესტებს. ციციგურის შახტის 70-მდე მე შეხდემ დღიური ანაზღაურება 100 ლარის ნაცვლად 45 ლარი მიიღო. სწორედ ეს გახდა პროტესტის რადიკალური ფორმის მიზეზი. როგორც მე შეხტეები ამბობენ, მათ დღიური გეგმის 77% შეასრულეს, ნაცვლად 90-ისა, თუმცა გეგმის შეუსრულებლობისთვის მე შეხტეები პასუხისმგებლობას მთლიანად ადმინისტრაციას აკისრებენ. Რომელმაც დღემდე მუშაობის სათანადო პირობები ვერ შეუქმნა მეშახტეებს. Უფრო მეტი 300 მეტრის სიღრმიდან პროტესტზე იცის ჩვენმა კორესპონდენტმა ეკა ფხაკაძემ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდდება. ისმენთ ეკა. Salome, paradoxia, magram ეს არის რეპორტაჟი აქციის შესახებ, აქციის უშუალო მონაწილეების გარეშე. Თუ უმეტესობა პროტესტისთვის ხალხ მრავალ ადგილს ირჩევს, ტყიბულის მეშახტეებმა გადაწყვიტეს აქცია გამართონ ანდეგრაუნდში. ჩვენ ვესაუბრეთ მიწის ქვეშ მყოფ ერთ-ერთ მეშახტეს, სამწუხაროდ ამ საუბრის ჩაწერა შეუძლებელი იყო. ირაკლი ჩიხრაძე ამბობს, რომ პროტესტი გაგრძელდება სანამ არ მიიღებენ მეშახტეები კუთვნილ ხელფას და ასევე არ დაიშ ჯება ის თანამდებობის პირები, რომლებმაც უშუალოდ თავიდანვე არარეალური ყოველდღიური გეგმა დასახეს. ის ასევე ამბობს, რომ 24-ის მანძილზე მეშახტეებს არ მიუღიათ საკვები და ეს ხდება საქნახშირის ხელმძღვანელის უშუალო მითითებით. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ ციციგურის შახტის სხვა მეშახტეებს, 70-მდე ადამიანი გაფიცულია, ისინი საუბრობენ გაუსაძლს პირობებზე, რომლებსაც მათ უწევთ მუშაობა. გუშინ მეორე სმენიდან დარჩენილი არის 11 ადამიანი შახტაში. პროტესტ გამოთქვამს დაბალ ხელფასზე, ნარიადის დაბალზე დახურული და გამომდინარე მინუს 300 მეტრზე არიან გაჩერებული და ელვდებიან პრობლემის დადებითად მოგვარებას. ჩვენთვის მიუღებელია, შეერი არიან დასაქმებულები, ფიზიკურად დაუძლურდებიან. გამოგვიცხადეს, რომ ვინც იმუშავებს 1 იანვრიდან 15 იანვრამდე, იმას მოეცემა ხელფასზე დამატებით 20%. მოვიდა ხელფასების დრო და აღარც აღარ გაჩნდა ეს 20%. 1400 ტონა ნახშირი დააკელი გეგმას და ამიტომ ნარიადი დაგეხურება თო 45 ლარზე. 77% ხო შესრულდა. 77% 300 ლარის გულისთვის და 400 ლარის სიტყვაზე ვამბობ ციფს. ვინ შეიცვამს სპეც და ვინ ჩავა? ანტისანიტარიო ვორსმენას ვინც მუშაობს, საჭმელი ყველას მიგვაქვს იქანა ჩვენ ვორსმენას და დღეს შეიქნა ანტისანიტარია, რომ ეს ხალხი შეერები რო არიან რო იმასთან. ანუ არიჭა რამდენი საათია რა საკვები არ მიიღო? გუში 12 საათს მერე. საქნახშირის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარემ განაცხადა, რომ ადმინისტრაციისთვის ამ დრომდე არავის მიუმართავს განცხადებით საპროტესტო აქციის დაწყებასთან დაკავშირებით. ის ასევე ამბობს, რომ ადმინისტრაციამ გამოყო სპეციალური კომისია, რომელიც შეისწავლის, რა გარემოების გამო ვერ შეძლეს მეშახტეებმა გეგმის შესრულება. რაც შეეხება საკვებს, მიხაილ სოცკი აცხადებს, რომ მეშახტეებს შეუძლიათ ამოვიდნენ ისადილონ სასადილო და შემდეგ ისევ დაბრუნდნენ აქციის ადგილას. ოფიციალურად განცხადებები არ მიგვიღია თუ რა მოთხოვნები აქვთ აქციონერებს. გუშინ ჩავატარეთ გენერალური თათბირი, სადაც განვიხილეთ, რამდენად შესრულდა იანვრის გეგმა, რის მიხედვითაც განისაზღვრა მეშახტეების ანაზღაურება. სწორედ ამიტომ დაიწყეს მათ პროტესტი, რადგან გაიგეს, რომ გეგმა არ შესრულდა. ანალოგიური გეგმა იყო ნოემბერსა და დეკემბერშიც, მაგრამ იგი შესრულდა. იმ ცხრაკაც კი, ვინც შახტაშია და უარს ამბობს საკვებზე, შეუძლია ამოვიდეს სპეციალური სასადილოში, მიირთვას და ისევ ჩავიდეს. შახტაში საკვების მიწოდებას კატეგორიულად ვკრძალავთ. მეშახტეები პროტესტის შეწყვეტას არაპირებენ. წარსულშიც არაერთხელ მიუმართავთ ტყიბულის მეშახტეებს ანდეგრაუნდის ფორმის პროტესტისთვის და არაერთხელ ხელმძღვანელობა იძულებული იყო წასულიყო დათმობებზე. როგორ დასრულდება ამ შემთხვევაში მიწისქვეშა პროტესტი, ჩვენ ამას ალბათ დღის მანძილზე ვნახავთ.